დემთა განსახლების მინისტრმა სოზარ სუბარმა მესტის მუნიციპალიტეტის სოფლების ჭუმბერისა და ნარკის სკოლებს სპორტული ინვენტარი ჩაუტანა. საჯარო სკოლების ფრენბურთის გუნდები სპორტული ინვენტარის არარსებობის მიუხედავად გასულ წელს რაიონის ჩემპიონები გახდნენ და რეგიონულ ტურნირზე საპრიზო ადგილები მოიპოვეს. დემთა განსახლების სამინისტროს შუამდგომლობით სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ ჭუმბერისა და ნარკის სკოლების მოსწავლეებისათვის ფრენბურთის ბადეები, ტენისის მაგიდები, ბურთები და სხვა სპორტული ინვენტარი გამოყო. ტრადიციულად ყოველთვის ძალიან ძლიერი იყო ეს სკოლა ფრენბურთში სწორედ და ბავშვებსა ძალიან უხარიათ, რომ ამ სპორტს მისდევენ. თუმცა აქვე სიამაყით უნდა ვთქვა, რომ ეს არის ის სკოლა, რომელიც გამორჩეული იყო სწავლის ხარისხითა და დღესაც ასეთია. დამამთავრებლებიდან მინიმუმ 50% ყოველწლიურად ირიცხება უმაღლეს სასწავლებლებში, თანაც ისე, რომ ისინი იღებენ დაფინანსების 70%-იან გრანტს. შარშან, ჩვენმა ფრენბურთის გუნდმა მესტის რაიონში მოიპოვა პირველობა, შემდეგ კი რეგიონალურ ტურნირზე მეორე ადგილი ავიღეთ. ჩვენთვის ეს საჩუქრები იქნება მეტი მოტივაციის მომცემი და იმედი მაქვს, უფრო და უფრო მეტ წარმატებას მივაღწევთ მომავალშიც.